ეს თვალებს შევხედავ რომ ჩემი არ სჯერა. ჩაღლა. კარგი, ჩინარ და მშვიდი. ო, ლონდონში უნდა დაბრუნებულიყავით. მაგრამ ახლა გვიანია. აი ასე შეჩერება მაინც მოახერხე? ო, მე მგონი დავარწმუნე. არაფერს იტყვის. ისეთი რა უთხარი რომ დაგთანხმდა? რის სანაცვლოდ დალხია უკან მითხარი? სარფიანი წინადადება შევთავაზე და მიიღო. რა წინადადება? მალე გაიგებ. ჩემი ოჯახის დასაცავად რამე უნდა გამეკეთებინა და გავაკეთე კიდეც. გასაგებია. ჩინარ, მეც მაქვს შენთვის ახალი ამბავი. გამოიცანი გუშინ ვის შევხვდი? ვის? მერთს. მერთი ვინ არის? აქ რას აკეთებს? მისმინე თუ ფული უნდა არაფერი აღარ მისცე. არა, დედამისი გახდა ავად და ჩემოვიდა. მაგრამ ელა არ უნდა ენახა. გუშინ დამირეკა და მითხრა ბავშვის ნახვა მინდაო. რა? უნდა რომ უკეთ გაიცნოს. რა უთხარი? რა თქმა უნდა უარი და ტელეფონი გავუთიშე. გინდა დაველაპარაკო? არა, ყველაფერი ვუთხარი რაც საჭირო იყო. იმედია გაიგო. იმედია ჩაღლა. ესეც ასე. ახლა აღარ შეგცილდება. ატლას, პირი გააღე დედიკო. ყოჩაღ, არ გადაულია. ბრას საერთოდ არ გადაულია. რა გაუზრდელი ხალხი ხართ. თავხედები. მე ოდესმე ასეთი რამ გთხოვეთ? გითხარით გათხოვება მინდა მეთქი. არ გწვენიათ? ასეთი ინტრიგები ასეთ ასაკში შეგეფერებათ? სამარცხვინოები. არა. ნეტავ გენახა ვინ მოიყვანეს. გეფიცები გაგიჟდებოდი, ბებერი. გადაღძუებული. ფეხზე ძლივს იდგა. იცოდე შენ ბებია ბაბუას არ დაემსგავსო არავითარ შემთხვევაში გესმის? და იმახსოვრე. დეიდა ზუმრუტ რა მოხდა? კარგი საქმის გაკეთება უნდოდათ, ცუდი განზრახვა არ ქონიათ. შენ გაჩუმდი. ხმას ნუ იღებ. საშინელება გააკეთეს. სირცხვილია. მეზობლებმა რო გაიგონ რა ვქნა. თუ გათხოვება მომიდება, ჩემს თავს მე თვითონ მივხედავ. ბებიასთან მოვედით. კარგი სიურპრიზი გაუგეთეთ არა? გაუხარდება. ბებია, ბებია მოვედით. ატლასიც აქ არის, ატლას. ელა, ელა შვილო ნუ დარბი ხარ კარგი? მოდი ერთად წავიდეთ. ჩემი გოგო მოვიდა. ბებია! ბებიას სიცოცხლე, ბებიას ტკბილი, ბებიას ანგელოზი. როგორ მომენატრე? სად არის სამაჯურები? დედა შენი არ გაძლევს უფლებას გაიგე თუ არა? დედამისმა უკრძალა ხო? დედა, ელა შენ სანახავად მოვიდა და მალე უნდა წავიდეთ. სახლში შევიდეთ. არ მინდა წასვლა ბებია. ელა, სახლში უნდა წავიდეთ. არა, ბავშვს ნუ ვანერვიულებთ. მოდი დაჯექი. მოდი საყვარელო, რა მეჭამე? კარგი, ჩვენ მოვრჩით, სახლში უნდა წავიდეთ. Tamam o zaman bizim kahvaltımız bitti biz eve gidelim. არა, ელასთან მინდა. რას აკეთებთ? ბავშვებს თავი დაანებეთ, ერთად ჭამონ, ითამაშონ. შვილო გშია? სიმითი გინდა? ოზან ჩაი დაგისხა? სიამოვნებით, დეიდა მენექშე. მისმინე დილას დავინახე ტოლმას რომ აკეთებდი. მიდი მოიტანე. ესრა, ჩაი გინდა? არა დედა მადლობა არ მინდა. შენ ის ესრა ხარ? ვინ ესრა? ესრა, რომელმაც მამაჩემი მიატოვა. ელა, ამაზე ხომ ვილაპარაკეთ? გახსოვს რა გითხარი? პირი გააღე საყვარელო, მიდი ჭამე. იცი რა ვქნათ? თანზღამპრები წავეკითხოთ და ვჭამოთ. Ver. გისმენ ილდის. ქალბატონო ჩაღლა, ელას გამოსაყვანად მოვედი, მაგრამ მითხრეს, რომ მამამ წაიყვანა. რა? რას ნიშნავს მამამ წაიყვანა? ქალბატონმა ასლიმ მითხრა, რომ ელა ტიროდა, აგრესიული იყო და მამას ითხოვდა. ამიტომაც დაურეკეს. მე რატომ არ მკითხეს? არ ვიცი. კარგი, სახლში წადი ილდის. ოზან. Turuncu olmaz. Yeşil olur yeşil. ყვითელი დარწმუნებული ხარ? შენი რჩევა არ მჭირდება, რა მე გკითხე? მოდი საყვარელო, პირი გააღე, ჭამე. Ballı ekmek geliyor. სულ რაღაცას მისწორებენ. მე რასაც ვიტყვი ასეა. მორჩა. Sonuç yorumunu katar. არა, ბებია. Hayır. Sertçe kanat, sertçe. Lütfen rica ediyorum. Hayır. Ela'cığım ელა, gel bakalım. მოდი დაჯექი ჭამე. Devam et. მე ტელეფონზე უნდა ვილაპარაკო. კარგი? კარგი. Her şeyde yorumdur. Yorumunu katarsın. Sen... Efendim. გისმენ ჩაღლა. Ya sen ვინ ne გგონია yaptığını საკუთარი sanıyorsun თავი? ya? Çağla bir ჩაღლა sakin olur musun? დამშვიდობდი, რა მექნა? ელა ტიროდა. მამას ითხოვდა და მივედი. რა მოხდა? Kızımı aldım. Ne var yani bunda? Biliyorsun შენც ki კარგად böyle იცი bir რომ şey ამის უფლება არ გაქვს ოზან. Sen de უფლება არ გაქვს შვილთან დამაშორო ჩაღლა. ცუდს არაფერს ვაკეთებთ. ბებიასთან უნდოდა და ჩვენთან რაიონში მოვიყვანე. მალე მავალთ. Kalkarız eve getiririz. გასაგებია? ოზან, Alo. Alo diyorum. Ozan. ოზან. Ozan. Gör bak artık ამიერიდან senin ყველაფერი ისე istediğin gibi იქნება, olmayacak. როგორც მე მინდა, მიყურე. Evet. Ve yağmur mevsimi. რას აკეთებ? Sen neler yapıyorsun? ხაზს არ გადაცდე, კარგი? Ben hiç taşırmıyorum. აი ასე. Bak ნახე, ელამ Aferin როგორ Ela, bak გააფერადა. buraları böyle taşırmadan taşırmadan. İşte. აი ასე. Kırmızı წითელი ფერი კარგია. armut. ნახეთ რა კარგად გავაფერადე. Aferin ოჩახ Zümrüt დეიდა ზუმრუტ. teyze. ნამდვილი Tam örnek ნიჭი öğrenci გაქვს, oldu. ძალიან Çok güzel ლამაზია. yaptı. Karışmasana ნუ ben ერევი, çocuklarla ბავშვებთან ერთად ვაფერადებ. ჩემი შვილია. მოდით პირი გააღეთ, ჭამეთ. აი ასე. ოჩახ, რას აკეთებ? პატარა ლუკმები უნდა მიიღონ, ბავშვები არიან. რას უტენი პირს? Boğazına takılır ya ne yapıyorsun? Ay sen შენ რა გინდა, რატომ ερევი? შენ შვილებსაც მე ვაჭმევდი. და გავიწყდა? მართალია. Sen de hep buna შენ სულმის მხარეს როგორ ხარ? ორჯერ გაჭამათ და მორჩა. ნახე რა ლამაზი ბიჭი გავაჩინე და გავზარდე. ხო, დედიკო, ხო. და მერე შენსაც შეხედე რას გავს. გასაგებია რომ ყველა დედას თავისი შვილი უყვარს, მაგრამ სიმართლე მწარეა. Aman ben de seni მე მაინც seviyorum მეყვარხარ Zümrüt დეიდა teyzeciğim. ზუმრუტ. ნუ გიყვარვარ. რატომ გიყვარვართ? მე რას ვამბობ და თქვენ რას? სულს იკეთით გინდათ ჩურის ძიება, არა? ეს სისხლში გაქვთ. შენ გგავს. Bu senden mi aldılar? ო, ასეთი კარგი შვილები გავზარდე, ხედავ? Sabrediyorlar yani. ეკო, ეკო სად არის? კიდევ პოლიცია ეძებს? გამარჯობა ოფიცერო. ეგრე მერქნთან მოხვედით, არა? რა დააშავა? ახლა რა მოხდა? მითხარით, მე დედამისი ვარ. არაფერი დამიმალოთ, როგორმე გადავიტან. უკვე შევეჩვიე. ოზან კორფალს მოვაკითხოთ. რა? ჩემ შვილთან რა გინდათ? რამე საქმე აქვს პოლიციასთან? Hiçbir zararı olmaz. Tamam. ხედავთ ოფიცერო? გეუბნებოდით შვილი მომტაცა და აქ მოიყვანა მეთქი. ფრთხილად. ჩემ შვილს არ შეეხო. ჩაღლა რას აკეთებ? დააპატიმრეთ. რას ნიშნავს დააპატიმრეთ, ოფიცერო? მომისმინეთ? სკოლიდან დამირიგეს. ბავშვი ტიროდა, მამას ითხოვდა. ამიტომაც მივედი. მე ბავშვებს არ ვიტაცებ. ხელი მოაშორე. ჩაღლა. ქალბატონმა განაცხადა, რომ ბავშვი მოიტაცეთ. ამბობ, რომ არაფერი არ იცოდა. თუ დამშვიდდით, ყველაფერს გავარკვევთ. ოფიცერო, რატომ არ გესმით? ჩემი შვილი რატომ უნდა მოვიტაცო? ყველაფერი შენი ბრალია. გაფრთხილებდი. ჩაღლა. სასამართლოში შევხვდებით ერთმანეთს. ელა. მამა! მე მამამისი ვარ. მამამისი ვარ, ოფიცერო. ის ჩემი შვილია. ბავშვი მიყავს. ელა. დაჯექი. ჩაღლა. Aferin güzelim. ჩაღლა. ჩაღლა გეყოფა. ელას ფსიქიკას უნგრევ. ვერ ხვდები? მე არა, შენ უნგრევ. გითხარი კარგად დაფიქრდი მეთქი. გამიშვით, ხელი გამიშვით, გავგლიჯავ. კარგი, კარგი, კარგი საკმარისია. მშვიდად ვარ, კარგი. ქერაგველო. ელა მამიკო ნუ გეშინია. ყველაფერი კარგად იქნება. აი ნახავ, არ ინერვიულო, კარგი? ნუ გეშინია. ბატონო მანქანას მოშურდით, თუ შეიძლება. კარგი, ელა მამიკო ნუ გეშინია. არ მინდა შენთან წამოსვლა. გაჩუმდი ელა, სახლში მივდივართ. Buyurun böyle. რა გააკეთე ჩაღლა? ის რაც მითხარი, პოლიციასთან ერთად მივედი. კარგია, ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენებთ. ო, სუპერ. ხვალამდე. ხვალამდე. წავალთ, მithვითრებ იმ გველს და მერე დავისვენებ. Yolup yolup ellerine vereceğim. გეყოფა ისედაც ამდენი პრობლემა აქვს ბიჭს. რას ნიშნავს ჩემ სახლში პოლიციასთან ერთად მოსვლა? Yok bir şey anneciğim. დამშვიდდი დედა, მოვაგვარე. ოზან ჩაღლა ასე რატომ იქცევა? იმიტომ რომ განქორწინება მოითხოვენ. ახლა ბავშვს იყენებს ჩემს წინააღმდეგ. ასე ცდილობს აზრი შემოსწრევინოს. Sonunda da bunu yaptı. გველი. ნამდვილი გველი. ზუმრუტ. რა? რა შენი საქმეა? Neyse. კარგი, მაშინ ოფისში წავალ და ადვოკატს დაველაპარაკები. კარგი, წადი დაელაპარაკე და გამაგებინე რას იზამ, კარგი შვილო? Tamam. კარგი, არ ინერვიულო. როგორ არ ვინერვიულო? ეს რა იყო? დამშვიდი ყურადღება არ მიაქციო დედაშენს, დამშვიდდება. თმით ვითრე. გეყოფა დამშვიდი ზუმრუდი. ბიჭი ისედაც ნერვიულობს. Gaye. გაია? Merhabalar. გამარჯობა. დღეს უქმე დღე მინდა. საღამოს რძალს ხვდები, რაღაც გეგმები გვაქვს და გადავწყვიტე მეთქვა. Öyle kendime izin verdim dediğim gibi. აბა, Çıkacağım biraz. რა სიტყვი? რძალს? ხო, რძალს. თქვენი რძალი არ არის? თუმცა თქვენ სხვანაირად საუბრობთ აქ. გიჟები ხართ, გიჟები. ნახე როგორ მოგმართე. სამსახურიდან არ გამაგდებ? Diye umuyorum. იმედია გამაგდებ, არა? Kov ya. ექრემ საბუთები მოაწესრიგე? ხო. მაშინ შეგიძლია წახვიდე. ჩვენ თავისუფალი გრაფიკი გვაქვს. არ არის პრობლემა, მთავარია შენი საქმე გააკეთო. İstediğin zaman çıkabilirsin. Kovmuyorsun. ანუ არ მაგდებ. არა, ექრემ. ღმერთო ჩემო რა დავაშავე. მისმინე? მგონი უნდა გაწუხებდეს. შენი სიკეთით რომ სარგებლობ, ხომ ასეა? Üstlerine şikayet et, onlar beni bir güzel kovarlar. Heh? Ekrem. არა, ექრემ, არ გაგდებ. Kovulma olayını რატომ არ მაგდებ? განა არაფერი დავაშავე. არა. Edemedim. Edemedim, doğru. კარგი. İyi gittim მაშინ მე წავედი. Kovulamıyorum. კიდევ არ გამაგდეს. რა მჭირს? როგორც წესი ასეთი რაღაცეები გამომდის, მაგრამ მაინც ვერ დავითანხმე. მენექშე, წამოდი და ეს ჩაღლა თმით ვითრიოთ ერთად. ხო, ვერ ვიტან, ვერ მშვიდდები. წარმოგიდგენია ორივე ერთად რას უზამთ. İkimiz çözeriz bu işi. Aman bir ეს ღა მაკლდა. ya. Görmedin mi Ozan'ın halini? ვერ დაინახე ოზანი რა მდგომარეობაში იყო. უნდა წავიდე და იმ გოლს თავისი ადგილი მივუჩინო. ცოტა შევაჯანჯღარებ. ქალბატონო ზუმრუდ. ჩემო ძვირფასო ქვაო. ლექსი დაგიწერეთ მთელი გულით. თქვენი სილამაზე ჩემი მუზა იყო. Bir akrostiş. ღმერთო, შენ მიშველე. რა ლექსიო, რას ამბობს? მომისმინეთ? Akrostiş diyor. მომისმინეთ, ახლავე წაგიკითხავთ. Zümrüt. ზუმრუდი. საკუთარი სახელებით ლამაზი. საოცარი სახე. ვინც ერთხელ დაინახავს, მას ვერასდროს დაივიწყებს. სიყვარულის ცეცხლი მკლავს. სიყვარულის ცეცხლი. რა მოუხერხო ამ ტკივილს? გეყოფა საკმარისია, გაჩერდი. მანდ გაჩერდი. აღარ გააგრძელო, გესმის? ხმა არა მოიღო. ხო, მაგრამ მართლა ასეა. გაგრძელება მაინც მოისმინე. ახლა მოვკვდები. ნამდვილი ტორტის სტურნელი აგდით. Tadın damağımda kalıyor. Öyle devam მოდი გავაგრძელებ. ცუდად ვარ. Üzülüyor. Bak მომისმინე ადამიანო, ისედაც გაბრაზებული ვარ და არ მინდა მთელი ჯავრი შენზე ვიყარო. ხო, მაგრამ მე მზად ვარ შენი სიბრაზე ავიტანო. მე რთული ქალები უფრო momწონს. მენექშე მოგკლავ, გაგანადგურებ. ყველაფერი შენი ბრალია. ჩემი ხელით მოგკლავ, გესმის? შენ დამაცადე, შენ მერე მოგხედავ. Sana da ahirette hesaplaşırız. Aa, ძმაო, საით? abi nereye? Bana bak. სამსახურიდან გაგაგდეს? Yok არა, ya, ne kovulması? ძალიანაც მინდა, მაგრამ არ მაგდებენ. İzin aldım da. ნებართვა ავიღე და მივდივარ. ისე კარგია რომ გნახე, მანქანა მჭირდება. კარგი, წაიყვანე, მაგრამ რად გინდა? საღამოს ელიფი ბიძიას სახლში მომყავს. ცოტა გავაბრაზე და მინდა შევირიგო. Tamam კარგი, მაგრამ ბიძია მიცის? არა, ერთი ღამით მივალთ და წამოვალთ. რა საჭიროა, გასაღები მომიცი. Ver şunu artık hadi ver. Tamam, კარგი, al, hadi al. გამომართვი და გზიდან დაურეკე. Tamam tamam. ჩემო დედოფალო. ხელი. მორჩა გავიქეცი. Git. Bunu yapmaya hakkı ამის უფლება არ აქვს, შვილი არ momიტაცებია. Kızımı kaçırmadım ki. დედამისს უნდა სცოდნოდა ოზან. ჯობდა ჩემთვის დაგერეკა. Ya ne bileyim. მე რა ვიცოდი რომ ასე მოიქცეოდა. Görmek için birinden izin alacağım benim aklıma bile gelmedi. სამწუხაროდ ასეთია კანონი. ხო, სასამართლოში ყველაფერს გავაკეთებ, რაც შემიძლია, მაგრამ ჩაღლა ამ ამბავს თავის სასარგებლოდ გამოიყენებს. Aleyhine kullanacaktır. Leyla, ლეილა, biz თუ გავშორდები, არსებობს იმის შანსი, რომ ჩაღლამ ბავშვი აღარ მონახოს. ihtimali var mı? გააჩნია რა მტკიცებულებებს წარადგენენ სასამართლოზე. ჩვენ საერთო მეურვეობა მოვითხოვეთ, მაგრამ ბოლო მოვლენების გამო არ ვიცი პროცესი როგორ წარიმართება. Bilmiyorum. გასაგებია. ოზან მესმინე, ხანგრძლივი პროცესი გელოდება. ელა დაზარალდება, ყველაფრისთვის მზად უნდა იყო. Tüm bunlara hazır olman lazım. ელა, დამელოდე, ჩანთას ავიღებ და დავბრუნდები. გამარჯობა ელა. გახსოვარ? გუშინ გავიცანით ერთმანეთი. კი. ძალიან საყვარელი ხარ. ძალიან. ხო. უკაცრავად. ვინ ხართ? ქალბატონი ჩაღლას მეგობარი ვარ, მერთი. ელა რომ დავინახე, გადავწყვიტე მოვსულიყავი. ქალბატონი ჩაღლა აუცილებლად მომიკითხეთ. დიახ, რა თქმა უნდა, ნახვამდის. ელა. დროებით. დროებით. მუსა. მუსა, პრეზენტაცია მზად არის, მაგრამ არანაირი ნაკლი არ უნდა გვქონდეს. კიდევ ერთ კლიენტს ვერ დავკარგავთ. ხოლო ძმაო მართალი ხარ, მაგრამ ესრა ახლა სწორედ ამაზე მუშაობს, სხვა კაბინეტშია. თუ გინდა მითხარი, რა არ მოგწონს და მე გადავცემ. Eksiklikleri anlat abi. Ben de gideyim. მაგრამ შენც კარგად იცი, რომ მასე არ გამოვა. Ama sen de biliyorsun ki iş რადგან პროექტი დილისთვის არის მოსასწრები. მუსა uzatma. კარგი მუსა დაუძახე შემოვიდეს. Bakalım ne durumda iş. ახლა ძმაო. ეკო, რა საყვარელი სახლია, აქამდე რატომ არ მოვედით? საყვარელო რა ვქნა? არ იცი რამდენი საქმე მაქვს სამსახურში. ბედის წერა იყო დღეს მოვსულიყავით. მთავარი აქ ვართ. Ama işte buradayız. რაღაც უნდა გკითხო. ბიძა შენი მომიკითხე რომ დაელაპარაკები, ხომ იცის რომ აქ ვართ? რატომ ნერვიულობ? რა თქმა უნდა იცის, ნუ გეშინია. შენმა ქმარმა ყველაფერი მოაგვარა. Halletti. ყველაფერი ჩემთვის მოამზადე? რა თქმა უნდა. რა საყვარელი ხარ. Evet. ხო, ყველაზე კარგი ქმარი ვარ ამ ქვეყნად. ბუხარი არ ავანთოთ? ბუხარი? მგონი ჩემი სიყვარულით საკმარისია რომ გაგათბოს. აბა, რას იტყვი? Acaba öyle mi? Ha? რა ხმა იყო? დათვი. დათვი? ხო, შეიძლება დათვი იყოს. ტყეში ვართ. მიდი ნახე რა. მე? ხო, აბა მე. მეშინია ეკო. მეც მეშინია. ბიძია. ეკო? ეკო? აქ რას აკეთებ? ბიძია. ბიძია რამდენი წელი არ ყოფილხარ და მაინც და მაინც წელს ახლა მოხვედი? ხო, ასე გამოვიდა. კეთილი იყოს. ეს ჩვენი რძალია, ხომ ასეა? ხო, რძალია. გამარჯობა შვილო. გამარჯობა. ბიძია, როგორ გამიხარდა შენი ნახვა? მოდი. ბიცოლა, რამდენი ხანი არ მინახიხართ? წლებია. ჩვენი რძალია. Tamam. კარგი. ყველაფერი მზად არის, მაგრამ Ama bir tek ცხრილს მაინც გადახედე. Pazar sonuçlarını da eklersek. Tamam, კარგი, anladım. გასაგებია. მაშინ ყველაფერს მოვაწესრიგებ და საღამოს მეილზე გამოგიგზავნი. Ozan, ოზან, ben bugün ძალიან çok üzüldüm მეწყინა seni დღევანდელი yaşadıklarım için. ამბავი. Sağ ol. მადლობა, მაგრამ როგორმე მოვაგვარებ. Yine ვიცი რომ მე არ მეხება თქვენი საქმე. Yani seni ilgilendirmez ბოდიში, falan diyecektim ჩათვალი არაფერი მithქვამს. Neyse, hiç söylemedim farz et. Esra. ესრა რა გავაკეთო? Ne yapayım არ Esra? ვიცი. Çok kızdım. ძალიან გაბრაზებული ვარ. შენზე და ჩემს თავს ვერ ვაკონტროლებ. ოზან, მეც გაბრაზებული ვარ. Senin söylediğin შენი hiçbir şeyi სიტყვები hak არ etmedim ben. დამემსახურებია. Tamam da ne კარგი, მაგრამ ჩემგან რას ელოდები? არ შემიძლია ეს რა არ გამომდის. არ შემიძლია მოგილოცო ბედნიერი ქორწინება ჩინართან. ასეთი კაცი არ ვარ. შეიძლება უსამართლო ვარ, მაგრამ ერთი მიზეზი მაინც მითხარი, რატომ უნდა გაიგო ეს საქციელი. Seni anlayayım. Abi başka სხვა ანალიზები ვიპოვე. Ama მაგრამ წავალ და კიდევ მოვძებნი. Yok, არა, gerek yok მუსა, Musa. შემოდი. Ben halledeceğim. მეილზე გადმოგიგზავნი Hepsini tekrar დასრულებულ mail ვერსიას. İyi geceler. ღამე მშვიდობის. İyi geceler. ღამე მშვიდობის. ხედავ რა ხდება. არ მჯერა რომ მაინც და მაინც დღეს ჩემოვიდნენ. რამდენი წელი აქ არ ყოფილან ღმერთო. Allah aşkına ya. ეკო, დამელოდე. საყვარელო, რატომ გამოხვედი? ცივა. გაჩუმდი, გასეირნება მინდა. Buralar iyice darlandım zaten. Ya üf, inanamıyorum. ვერ მიჯერებ. ძლივს მარტოები დავრჩი და ჩამოვიდნენ. Bir doğa olayına daha ახლა მოუნდათ? Dayı tutulması bunun adı. Vallahi dayı ვერ ვიჯერებ, რამდენი რამე გავაკეთე და ყველაფერი შეჯამეს. ახლა თითქოს მეტი საქმე არ მქონდეს, შეშაზე მივდივარ. ჩვენთვისაც გერ დაგვინთია ბუხარი. შეხედე რა, სველია, როგორ უნდა დავანთოთ ცეცხლი ვერ ხვდები. Şömine. Şuraya bak. Hay bunlar ıslak ıslak bunlar. Ben bunları kırsam ne olacak? Nasıl yanacak bunlar ya? შენ არ მითხარი, ყველაფერს მოუგორებო. შენი ბრალია. მისმინე, რაც დავქორწინდით, მარტო არ დავრჩენილვართ. უკვე ვგიჟდებით, ცუდად ვარ. Tepelerime sinir çöktü ha. Benim de vallahi მეც. benim de ya. Yok artık. არა. Sen gerçekten... სერიოზულად? Aa. ქალბატონო ჩაღლა ელა დავაძინე და სამზარეულოც მივალაგე, თუ არაფერი გჭირდებათ წავალ. კარგი. ო მართლა, დღეს პარკში თქვენს მეგობარს შევხვდი. მოგიკითხათ და დამავიწყდა მეთქვა. ვის? ბატონ მერც. და ამას ახლა მეუბნები? დამავიწყდა. კარგი, წადი. ახლა საიდან გაჩნდი? რა ვქნა? გესმენ ჩაღლა. რას აკეთებ? როგორ ბედავ და როგორ უახლოვდები ელას? ცოდე, წესიერი ადამიანივით მელაპარაკე შენთან, მაგრამ ტელეფონი გამითიშე. ხო და წავედი და ჩემი შვილი ვნახე. რომელი შვილი? შენი შვილი არ არის, რას ბოდავ? რამდენჯერაც არ უნდა გაიმეორო, სიმართლეს ვერ შეცვლი. ელას მამა მე ვარ. გავიგე რომ სასამართლომ მოსმენა დაინიშნა და მალე ერთმანეთს შორდებით. სიმართლის დამალვას აზრი არ აქვს. შენი საქმე არ არის, შეთანხმებას არ დაარღვევ. ეს შეთანხმება იმ წამს დაირღვა, როცა ელა დავინახე ჩაღლა. ჩემი შვილის გაცნობა მინდა. წადი აქედან, მოგშორდი. ჩაღლა, ადამიანურად გეუბნები, ჩემი შვილის ნახვა მინდა და არ გაბედო. არ გაბედო ჩემი გაგდება, თორემ ინანებ. მერთ, წადი აქედან. არც მე მომიახლოვდე და არც ელას. შენთვის არავინ ვარ, შეიგნე. კარგი ჩაღლა. რადგან ასეა, მაშინ მე მიყურე. გესმენ ჩაღლა. ჩინარ, საშინელ მდგომარეობაში ვარ, რამე უნდა მოვიფიქროთ. მშვიდობია, რა ხდება? მერთმა ელა ნახა დღეს პარკში მიეკითხა. რა? ეს როგორ გაბედა? Nasıl böyle bir şey yapabiliyor ya? არ ვიცი, დავურეკე და მეთქვა ელას გაცნობა მინდაო, გავგიჟდები. არ ვიცი რა გავაკეთო. არაფერი არ გააკეთო. პანიკისგან შეცდომებს დაუშვებ. მშვიდად. ყველაფერს მოვაგვარებ, კარგი? კარგი, დამირეკე. კარგი დროებით. რა ხდება ჩინარ? კარგად ხარ? არაფერი. ჩაღლას რაღაც პრობლემები აქვს, ისეთი არაფერია. სად იყავი? რატომ დააგვიანე? Sen neredeydin ya? Geç kaldın. Yani şirkete კომპანიაში საქმე მქონდა და შემოვრჩი. ატლასს შევხედავ და დავწვევი. Bir Atlas'a bakayım. Sonra yatarım zaten. İyi geceler. ღამე მშვიდობის. İyi geceler. ღამე მშვიდობისა. წავიდეთ სახლში. O zaman artık. წავიდეთ. ბევრი ბარიერი გადავლახეთ, უამრავი სირთულე და აი ახლა აქ ვართ. Çekildi. Ama ama. ეს რა არის? ნამდვილად ეკოს დატოვებულია. მაცივარში შედება ისევ დააბეჭდა. თუმცა საიდან ეცოდინება დედამისმა ვერ გაზარდა. რა არის? გემრიელია. Aman geç kalma erken gel. Aman geç kalma erken gel. Aman geç kalma erken gel. რა ხდება? Aman geç kalma erken ეს რა არის? რა სირცხვილია? რას აკეთებთ? ქალბატონო ზუმრუთ, თქვენს გამო სერენადების სიმღერა დავიწყე. მომისმინეთ ძალიან გთხოვთ. Aman geç kalma erken gel. Aman geç kalma სერენადების? რა მემართება? დედა, რა ხდება? ეს კაცი ვინ არის? Bu kim ya? დედა შენის ბრალია ყველაფერი. Erken gel. Aman geç kalma erken. გეყოფა წადით და სხვაგან იმღერეთ, გთხოვთ. ცოტა შორს. აქ? ცოტა იქით, სადმე სადაც ვერ დაგინახავთ. სხვა ქვეყანაში წადით. წავალ, მაგრამ ჩემ სიყვარულს მალევე მომაკითხავ. Yeniden geri geleceğim. Aman geç kalma. ღმერთო ჩემო, Ya öyle deme hoş çocuk ya. Aman geç kalma. Ay rezil oldum konu. მეზობლებთან შემარწღვინა. Aman geç. Hoş çocuk. კაცი შეყვარებულია რა ქნას? Anne. დედა, Senin ეს რა არის? გემრიელია. Güzel bir şeymiş ama ben. Yedin mi? სულ შეჭამე? Menekşe ben მენექშე, მე შენ გაჩვენებ, დამაცადე. Senin ananın başı. დედა, არა გთხოვ. Hakem სამარცხვინოებო. Abi yönetim ძმაო, kurulu თათბირი არ toplantısına az დაგავიწყდეს. kaldı, Unutma. Yani მაინც და მაინც სასამართლოს დღეს რატომ დანიშნეს აქციონერების საბჭოს მუსა? Bilmiyorum da არ ვიცი, ჩინარს ასე უნდოდა. ჩინარს უნდოდა, რა თქმა უნდა. სულ იმას აკეთებს, რაც მოაფიქრდება. მე დავახლა რაც შეიფიქრა. Abi. ძმაო, სასამართლოში მანც წამოვალ. შეიძლება ვერაფერი შევსალო, მაგრამ შენს გვერდით მაინც ვიქნები. Olmuş olurum. Sağ ol Musa. მადლობა მუსა. ახლა წავალ და გავარკვევ, რა უნდა ბატონ ჩინარს. ჩინარ, აქციონერები რატომ შეკრიბე, რა ხდება? Yani kaçırdığım bir gündem mi var? Evet var. სასწრაფო საქმე მაქვს. მერე ვილაპარაკოთ, კარგი? Tamam. კარგი. Görüşürüz. დროებით. Günaydın. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა ბატონო ჩინარ. Günaydın. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის. Çağla gelmiş. მგონი ჩაღლა არ მოვა. Başlayabiliriz. დავიწყოთ. Şimdi değil. ჯერ ara. Beklediğimiz კიდევ biri ერთი daha var. ადამიანი O da უნდა gelsin. შემოგვიერთდეს. Öyle başlarız. დაველოდოთ. გამარჯობა. დიახ, გაგრძელეთ. Ne diyorsun ya რას sen? ბოდევ? Çınar ne oluyor? ჩინარ რა ხდება? არაფერი. მილენიუმ სოფტის აქციონერი ვარ და უფლება მაქვს აქ ვიყო. რა იყო? რატომ გიგვირს? Ne saçmalıyorsun რას ბოდავ? ya sen? Çınar ჩინარ ეს რას ნიშნავს? Doğru söylüyor Ozan. სიმართლეს ამბობს ოზან, რა? Bana çok სარფიანი iyi bir teklifte წინადადება bulundu, ben de შემომთავაზა და მეც დავთანხმდი. Belki senin შეიძლება yüzünden რეპუტაცია, რომელიც შენი წყალობით შეგველახა, აღვიდგინოთ. Toparlayacaksın bizim sarsılan itibarımızı. Bizi დაღლითი dolandırmaya პარტნიორად kalkan როგორ adamı მიიღე? yönetim kurulu olarak mı? არა, მე ასეთ ბრალდებებს ვერ ავიტან ბატონო ოზან. მოკეტე. Demek bunu da ესეც გააკეთე არა? Demek bunu da yaptın ამ Çınar. ზღვარსაც გადააბიჯე ჩინარ. Otur sakince konuş. ოზან, დაჯექი და მშვიდობი. ამ კაცთან არ ვიმუშავებ ჩინარ, გასაგებია? Bunu engellemek ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს ასე არ მოხდეს. გასაგებია? Anladın mı? ვნახოთ. Hadi bakalım. ვნახოთ. Hadi bakalım. ვნახოთ. Hadi bakalım. ვნახოთ. Ozan? ოზან? Esra. ესრა. Çınar. ჩინარ, Sen რა ne yaptın ya? გააკეთე? Ayaz'ın bu აიაზი odada ne აქ რას işi var? აკეთებს? Bu odadaydı. აქ იმიტომ იყო, რომ დღეიდან ერთ-ერთი hissedarlarından აქციონერია, ესრა. Ne? რა? Çınar sen ჩინარ, რა გააკეთე? ეს იმისთვის გააკეთე, რომ გაგეჩუმებინა? ასე მოაგვარე პრობლემა. ხო, ესრა, აი ასე მოვაგვარე. ხვდები მაინც რა გააკეთე? ეს საშიში და საზიზღარი ადამიანი აქ მოიყვანე? მithვალთვალებდა, მაშანტაჟებდა და შენ პარტნიორად მიიღე? Adamı şirketin içine mi soktun? ხო, ესრა. ასე იმიტომ მოვიქეცი, რომ ჩვენი ოჯახი დამეცვა. ჩინარ, თუ გინდა საკუთარი თავი მოატყუე, მაგრამ მე ვერ მომატყუებ. კომპანიას ასე როგორ ექცევი? ოზანს ეს როგორ გაუკეთე? მე ასე როგორ მომექეცი? როგორ ბედავ და შენს თამაში ჩემ შვილს როგორ რევ? Çirkin bir oyunun içine sokarsın. ესრა დამშვიდდები. არ დამშვიდდები. ანუ ასე გესმის ოჯახის დაცვა, არა? ჩემ შვილს ასე იცავ? Böyle mi koruyacaksın? წავალ და ოზანს სიმართლეს ვეტყვი. ესრა ერთი წუთით. საკმარისია ჩინარ, გეყოფა. წავალ და ოზანს სიმართლეს ვეტყვი. Ben gidip Ozan'la მორჩა. konuşacağım, anlatacağım her şeyi. Yeter. ესრა. ესრა. ერთი წუთით ბატონო, ასე შემოსვლა არ შეიძლება. ბატონო ოზან, ვერ გავაჩერე. ჩვენ არ შეგეძლია გახვიდე. რა ხდება ოზან? თათბირზე რა მოგივიდა? გეწყინა რომ ყველაფერი ისე არ მედის როგორც გინდა? ავად მოყოფი ხარ. ავად ხარ. შენ საგრძელს სხვა ახსნა არ აქვს. მეწყინა ოზან. ძალიან მეწყინა. თანამშრომლობას ახლა ვიწყებთ. თუ უკვე ასე იქცევი, მაინტერესებს რა სიზამ, როცა ადგილს დაგართმევ. Ne tepki vereceksin çok merak ediyorum. და როგორ აპირებ ამის გაკეთებას? ეს არ მოხდება. ჩინარი, რომელსაც ჩემს წინააღმდეგ შეეკარი, ადრე ცდილობდა ჩემს გაშვებას, მაგრამ წადი და კითხე მერე რა მოხდა. თვითონ მოირბინა დახმარების სათხოვნელად და დაბრუნება მთხოვა. Onu kurtarmamı istediğini. ეს კომპანია ჩემია, აიას, ჩემი. და რაც არ უნდა გააკეთო, ჩემი ადგილის დასაკავებლად, არც გამბედაობა გეყობა და არც ჭკუა. Koltuktan edeceğim. მე წაგართმევ ყველაფერს, შენს აქციებსაც კი, რომელიც დღეს იყიდე. ოზან, მე ჩინარში ნუ გეშლები. მე გაცილებით ჭკვიანი ვარ. შენს ადგილას მარწყს შევეგუებოდი, მერე უარესად მიტკინება გული. Sen zavallının tekisin. Benim gibi შენ მე ვერ დამამარცხებ აიას, Kötü bir რადგან საცოდავი ნაბიჯვარი ხარ. Sana zarar veremem öyle mi? მართლა? Bir lafıma მე შემიძლია ერთი წინადადებით დავანგრიო შენი ცხოვრება. საცოდავი შენ ხარ. საკუთარი ვაჟის არსებობის შესახებაც კი არაფერი იცი. რას ბოდავ, რომელი ვაჟის? Hala anlamıyorsun ჯერ კიდევ ვერაფერს ხვდები არა, ბრმა ხარ. იმდენად ბრმა, რომ იმასაც კი ვერ ხედავ, რაც ცხვირ წინ გაქვს. აიას. ატლასი შენი შვილია.